მადლობა. ბატონო ანრი, ამ კანონპროექტის მიზანია საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების მოთხოვნების დაკმაყოფილება და კონსტიტუციასთან შესაბამისობაში მოყვანა საპროცესო კოდექსის, ნუ სადაო ნორმების. აქედან გამომდინარე, ზოგადი პრინციპების თვალსაზრისით პირველი მოსმენით განვიხილოთ. მინდა კითხოთ შემდეგი. საკონსტიტუციო სასამართლომ დააყენა ძირითადი სამი პრეტენზია, რომ სადაო ნორმები არ მოითხოვენ იმ ქონების პოტენციურად ჩამორთმევადობის დასაბუთებას, რომელსაც ყადაღა ედება, რომ საჭიროა ჩამორთმევადი იყოს დასაბუთებული ვარაუდის დონეზე, რომ სადაო ნორმა არ მოითხოვს, თუ ეს დასაბუთებული ვარაუდი აღარ იარსებებს, ყადაღის გადასინჯვის ეფექტურ მექანიზმებს. და მესამე, საკონსტიტუციო სასამართლო ამბობს, რომ სადაო ნორმები არ მოითხოვს დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტით ქონების შემძენის არაკეთილსინდისიერების დასაბუთებას. ანუ თუ კეთილსინდისიერი შემძენის ქონებას უნდა დაედოს ყადაღა, აი აქ საკონსტიტუციო სასამართლო გვეუბნება, რომ უნდა დასაბუთდეს, რომ ის არაკეთილსინდისიერი შემძენია. ანუ ეს სამი მოთხოვნა დააყენა საკონსტიტუციო სასამართლომ. უნდა იყოს პოტენციურად ჩამორთმევადი ქონება, უნდა არაკეთილსინდისიერება დასაბუთებული ვარაუდის დონეზე უნდა ჩანდეს და ასევე თუ დასაბუთებული ვარაუდი აღარ არსებობს, ახალი გარემოებით გადასინჯვის ეფექტური მექანიზმი უნდა არსებობდეს. შემოთავაზებული კანონპროექტი ჩემი აზრით არც ერთ ამ მოთხოვნას არ პასუხობს. თუ პასუხობს, გთხოვთ მიგვითითოთ კონკრეტულად კანონპროექტის რომელი ნორმები პასუხობს ამ სამ მოთხოვნას. მადლობა.